შუდაბის BMG-ს გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ფექაბაცი გადაგაუძღვება სტუდენტების სწავლის გადასახადის განახეორების მოთხოვნით პრემიერ-მინისტრს მიმართავენ წერილი გიორგი გახარიას სახელზე, როგორც კერძო, ისე სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტებმა მთავრობის ადმინისტრაციაში უკვე ჩააბარეს. ანუკა ჯოხაძე გვირდება პირდაპირ ეთერში სტუდენტებს ესაუბრა, ანუკა საღამოშუდაბის. ეს ბრიფინგი მთავრობის კანცელარიასთან დაახლოებით 1 საათის წინ დასრულდა, სადაც კონკრეტული მოთხოვნები გაჟღერდა. მოთხოვნების გაწერილი ნუსხა წერილის სახით გახარიას სახელზეც გაიგზავნა, როგორც სტუდენტები ამბობენ, ისინი პანდემიით გამოწვეული კრიზისის გათვალისწინებით ვეღარ ახერხებენ სწავლის გადასახადის გადახდა. შესაბამისად, მათი მთავარი მოთხოვნა სწავლის გადასახადის განახევრება, რადგან სტატუსშეჩერებული სტუდენტების რაოდენობა პანდემიის პერიოდში განსაკუთრებულად გაიზარდა და ადრე თუ 42000 იყო, დღეს 75000-ს აჭარბებს. როგორც სტუდენტები დღეს ამბობენ, იმის გათვალისწინებით, რომ სასწავლო პროცესი დისტანციურ რეჟიმში მიმდინარეობს, უნივერსიტეტები ხარჯების დაზოგვის შესაძლებლობა აქვთ, რადგან შენობები ამ ეტაპზე ცარიელია. მათი თქმით, სახელმწიფო უნივერსიტეტებში განსაკუთრებით ამის რესურსი არსებობს, რადგან ყოველწლიურად, როგორც სტუდენტები ამბობენ, უნივერსიტეტებს დაუხარჯავი შემოსავალი რჩებათ. ასე მოხდა წელსაც, თუმცა მიუხედავად ამისა, უნივერსიტეტები სტუდენტების საგადასახადო შეღავათების ნაწილში ხელშესახებ შეღავათებს მაინც ვერს თავაზობენ. სადაც ონლაინ სწავლებაზე გადავედით ჩვენ, მას შემდეგ უნივერსიტეტები იმ ექვს ძირითად კომპონენტში, რომელსაც იხდიან თანხას, აღარ გაწევენ ხარჯს უწევთ მხოლოდ ორი კომპონენტის მიხედვით. ეს არის უშუალოდ თვითონ ზუმის პლატფორმის მოსაწყობად საჭირო ყველა ხარჯი და ამავდროულად ლექტორების შრომის ასანაზღაურებლად გადახდილი თანხები. მთავარი მოთხოვნა არის, რომ აბსოლუტურად ყველა უნივერსიტეტმა აიღოს პასუხისმგებლობა და დაეხმაროს ყველა აკადემიურ საფეხურზე მყოფ ყველა აკადემიური მოსწრების სტუდენტს ფინანსური შეღავათები და ხოლმე მთავრობამ ახალისოს ეს დახმარება, როგორც ახალისა ბანკებისთვის და თუ ჩაერია კერძო სექტორში მთავრობა მაგ მომენტში, ახალ შეუძლია იმ ავტონომიურ ერთეულში, როგორც ამას განათლების სამინისტრო უწოდებს, ჩაერიოს. ეს ერთი სტუდენტის სკრინები ქონდა, სადაც 6 ჯერ ქონდა უნივერსიტეტის ადმინისტრაციასთან მიწერილი წერილი, რომ ვერ ვიხდი გადასახადს, გთხოვთ გადამივადეთ, და ამ შემთხვევაში 6-ივე წერილი იყო მისი უარყოფითი. მეორე ფაქტი, როდესაც სტუდენტს გადაუვადეს 3 თვის გადასახადი თანხა და შემდეგ ერთიანად მოსთხოვეს მას ამ საფასურის გადახდა, რომელიც ლოგიკურია, რომ თუ ერთი თვის გადასახადს ვერ იხდის, რა თქმა უნდა 3 თვისას ერთდროულად, რა თქმა უნდა, ვერ შეიტანს. უმაღლესი სასწავლებლების ძირითადი შემოსავლები სტუდენტების გადასახადებიდან აკუმულირდება, რომელსაც უნივერსიტეტების შემთხვევაში სხვადასხვა. სტუდენტები იმას ამბობენ, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტები წლის განმავლობაში გაუხარჯავი შემოსავლები რჩებათ. ასე მოხდა გასულ წელსაც. სტუდენტები ამბობენ, რომ მაგალითად ტექნიკური უნივერსიტეტის შემთხვევაში 2020 წლის დასაწყისისთვის მთელი წლის ბიუჯეტის დაახლოებით 12% გაუხარჯავი დარჩა. ილიას უნივერსიტეტის შემთხვევაში ეს იყო დაახლოებით 32%, ხოლო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 13%. როგორც ტექნიკური უნივერსიტეტში ამბობენ, მათი სტუდენტები უკვე სარგებლობენ შესაბამისი საშეღავათო პირობებით, ხოლო დამატებითი ფინანსური დახმარებისთვის მათი თქმით ამ ეტაპზე უნივერსიტეტს შესაბამისი რესურსი აღარ აქვს. გადასახადი არის აბსოლუტურად გაწერილი ყველა სტუდენტისთვის ინდივიდუალურად და იხდიან იმდენს და ისე, როგორც მათ შეუძლიათ. უნივერსიტეტისთვის მინდა გითხრათ, რომ ეს არ იყო ადვილი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით, ჩვენ მთლიანად დამოკიდებული ვართ სტუდენტების მიერ შემოტანილ გადასახადებზე. მთლიანად მოხდა, თუ კი რამე ფინანსური სახსრები გქონდა, მობილიზაცია იმისათვის, რომ პროფესორისთვის გადაგვეხადა ხელფასი და სტუდენტისთვის შეგვექმნა ის სასწავლო გარემო, რაც მას სჭირდება იმისათვის, რომ განათლება მიიღოს. ძალიან რთულია მესმის სტუდენტისთვის, მისი ოჯახისთვის, აი წარმოდგენა იმისა, რომ აი კომუნალური გადასახადებიდან გამოთავისუფლებული თანხა სამწუხაროდ არ არის საკმარისი იმისათვის, რომ სტუდენტებს სრულფასოვნად დაუფინანსდეთ მათი განათლება. აქვე ვიტყვი იმასაც, რომ განათლების სამინისტრომ პანდემიის პერიოდში უმაღლეს სასწავლებლებს კონკრეტული რეკომენდაცია მისცა, რომ მათ სტუდენტებისთვის სწავლის საფასურის გადახდის საშეღავათო პერიოდი შეეთავაზებინათ. ასევე გვახსოვს ისიც, რომ პრემიერ-მინისტრის განკარგულებით ყველა სტუდენტი, რომლის სოციალური ქულაც 150000-ამდე იყო, 2020-21 წლის ერთი სასწავლო სემესტრის ანაზღაურებას მიიღებდა. აღნიშნულით კი ბოლო მონაცემები დაახლოებით 15000 სტუდენტმა ისარგებლა. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო.
დღეიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით მოქმედმა საოჭრო ცენტრებმა და საცალო გაყიდვების ობიექტებმა შეზღუდები, თუმცა ფუნქციონირება განაახლეს, რაც შეეხება პირობებს. საოჭრო ცენტრები და რითეილ სექტორი ოპერირებას კვირის განმავლობაში ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით შეძლებენ 10-დან 19 საათამდე. ამასთან წინას ახალგაზრდულ გახსნისგან განსხვავებით, მაღაზიებში გასახდელი ოთახები კვლავ ამოქმედდება და მოხმარება სამოსის მორგება შეიძლება. ამოქმედდება ასევე ნივთების გადაცვლა დაბრუნების სისტემა. საქმიანობის განახლებამდე სექტორს რამდენიმე შეხვედრა ჰქონდა მთავრობასთან და მოთხოვნებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი ტრანსპორტი და შაბათ-კვირას მუშაობის უფლება არ დაკმაყოფილდა. რა სურათი გვაქვს? პირველ დღეს ლევან მესხელი სიტიმოლის დირექტორი გვერდება პირდაპირ თემას ასაუბრებს. ბატონო ლევან, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით მიესალმებით მაყურებელს. ბატონო, პირველ რიგში ხარობს ფართო სურათის დანახვა, ცხადია პირველი დღის შედეგებით და ანალიზის გაკეთება ვერ მოხერხდება, მაგრამ პირველ სავაჭრო დღეს დახურვიდან გახსნამდე რა შედეგები გვაქვს? არის თუ არა მოლში მოხმარებლების აქტივობა, ნუ კონტროლის მექანიზმებიც ასე ვთქვათ, როგორ მუშაობს? კონტროლის მექანიზმები საკმაოდ კარგად მუშაობს, რა ვიცი, პრობლემა არ გვაქვს ახლა რეგულაციების და რეგულაციას ვიცავს ჩვეულებრივად, როგორც ამას მარტიდან მოყოლებული ვაკეთებდით. მოხმარებლის ნაკადებს რაც შეეხება, ნუ საშუალოდ ალბათ ოდნავ მეტია ვიდრე წინა წლის თებერვალში ვთქვათ და იანვრის ბოლოს ამ პერიოდში რა, ისე დიდად მოხმარებლის ნაკადის და არ შეიმჩნევა. ეს რა თქმა უნდა განპირობებულია რეგულაციებით, რომელიც ნუ ძირითადად მოხმარებელი შაბათ-კვირა სტატის საოჭო ცენტრებში და ნუ 7 საათიანი შეზღუდვა სამუშაო პირობების შემთხვევაში, იმ შემთხვევაში როცა თანამშრომელი სამსახურში დადეს მოხმარებელი, ნუ რა თქმა უნდა ესეც დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ნუ მუშაობ 10-დან 7 საათამდე. დიახ, სახელმწიფო პერიოდში გვახსოვს, რომ დილი 7 საათიდან იწყებდნენ საოჭრო მოლები მუშაობას, ასევე საცალო მაღაზიები. ამ შემთხვევაში ეს მოთხოვნა იყო და არ დაკმაყოფილდა თუ უბრალოდ თქვენ არ წაგიყენებიათ ეს წინადადება მთავრობისთვის? თუ საჭიროება არ იყო, ძირითადი აქცენტი ქონდა შაბათ-კვირ. ჩვენი აზრით, ნუ საჭიროება არ იყო, ახლა ისედაც არ არის ძალიან გადატვირთული თვეები იანვარი-თებერვალი ვთქვათ სავაჭრო ცენტრებისთვის. Ну, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ნუ დიდი ხნით დაკეტილები ვიყავით და მოხმარებლისთვის აუცილებელი იყო მისი პირველადი მოთხოვნილების დაკმაყოფილება და რაღაცა პირველ კვირაში მაინც ველოდებოდით მოხმარებელთა ნაკადის რაღაცა ცოტა უფრო ზრდას, რაც ნუ შეინიშნება კიდეც რა, ოდნა უფრო მომატებულია ეს ნაკადი ვიდრე წინა წელს შედარებით. თებერვალი როგორც წესი არ არის ხომი აქტიური მითუმეტეს სავაჭრო სექტორში გეთანხმებით. კიდევ ერთი ნაწილი თქო, ერთი არის შაბათ-კვირის შეზღუდვა, რომელიც მნიშვნელოვანი იყო სექტორში, იმიტომ რომ შაბათ-კვირას მოხმარების რაოდენობა ცხადია მეტი იქნება და მეორე არის ტრანსპორტი. როგორ მოახერხეთ ბიზნესმა ამ ნაწილში გადაწყობა და გახსნის მნიშვნელობა თქვენთვის, ანუ გარკვეულწილად თქო, იგივე სატრანსპორტო ხარჯებს, იგივე შაბათ-კვირას არ მუშაობას რაღაცნაირად დააბალანსებს თუ არა მიღებული გადაწყვეტილება ამ ხარჯებს, შემოსავლები უფრო სწორად ხარჯებს? ბატონ ლევან, თუ გესმით? ლევან მესხელი, სამწუხაროდ მცირე ტექნიკური ხარვეზის გამო გამოირთო პირდაპირ ჩართვიდან, ჩვენ შევეცდებით, რომ მას ხადია კლავ დააუკავშირდეთ. იქამდე ელენე გოგბერაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, სხვა თემებს ასაუბროთ. თებერვლის შუა რიცხვებისთვის ქვეყანა ფაიზერის ვაქცინას 29250 დოზას მიიღებს, თუმცა საინფორმაციო კამპანია ჯანდაცვის სამინისტროს ამ დრომდე არ დაუწყია. თუ ბოლო კვლევებს გადავხედავთ, მოსახლეობაში ვაქცინის მიმღებლობა საკმაოდ დაბალია, სასურველ 60%-იან ნიშნულზე. სწორედ მოსახლეობის 60%-ის ვაქცინაციას გეგმავს ჯანდაცვის სამინისტრო. აგვიანებს თუ არა მთავრობა საინფორმაციო კამპანიას? ელენე გოგბერაშვილმა ჩაწერა სფეროს ექსპერტები. ელენე, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. ბექა, ახალი ვაქცინების დანერგვის მრავალწლიანი გამოცდილება ადასტურებს, რომ ქვეყანაში COVID-19-ის ვაქცინაციის პროგრამის წარმატების განხორციელებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია აქტიური ფართო კომუნიკაცია საზოგადოებასთან და მისი ინიცირება, რა თქმა უნდა, უნდა დაიწყოს მანამდე, სანამ ქვეყანაში შემოვა ვაქცინა. მიუხედავად იმისა, რომ ფართო საზოგადოებისთვის ცხადია, რომ ვაქცინა არის ერთადერთი გამოსავალი პანდემიის დასაძლევად, ძალიან დიდი ნაწილი
ნაწილი საზოგადოების მაინც ანტივაქსერულად არის განწყობილი, მათი ნაწილი არ ემხრობა და არ იზიარებს უმრავლესობის პოზიციას, რომ აუცილებლად უნდა ჩაიტაროს ვაქცინაცია იმისთვის, რომ დაძლეული იქნას პანდემია. ჩვენ დღეს ჩავწერეთ ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები, ისინი ადასტურებენ იმას, რასაც ახლა ჩვენ საუბრობთ. ქვეყანაში ერთი თვით ადრე მაინც უნდა დაწყებულიყო ფართომასშტაბიანი საინფორმაციო კამპანია, რათა მოსახლეობის ის ნაწილი, სადაც არის ანტივაქსერული განწყობები, მათი განწყობების ცვლილება მომხდარიყო და გაცილებით მეტი ნდობა მოეპოვებინა ვაქცინაციის პროცესს. ჩვენთან საუბარში ექსპერტები ამბობენ იმას, რომ მნიშვნელოვანია მთავრობამ აქტიურად გადადგას ნაბიჯები, მაშინ როდესაც დარჩენილია ძალიან მცირე დრო, სანამ ქვეყანაში შემოვა ვაქცინა, ეს დრო გამოიყენოს იმისთვის, რომ მოახდინოს ფართომასშტაბიანი საინფორმაციო კამპანია, მათ შორის მედიით, მათ შორის უშუალოდ კომუნიკაციით ადამიანებთან, რათა ისინი დარწმუნდნენ იმაში, რომ სარგებელი, რაც მოაქვს ვაქცინას, არის გაცილებით დიდი, ვიდრე ის ნეგატიური ეფექტები, რაზეც ანტივაქსერები ძალიან აქტიურად საუბრობენ, მათ შორის სოციალურ ქსელებში. ჩემი აზრით დაგვიანებულია, რომ თებერვლის ბოლოს თუ იწყება ვაქცინაცია, ერთი თვე მინიმუმ მაინც უკვე უნდა მიდიოდეს საინფორმაციო კამპანია. მითუმეტეს, რომ არსებობს რამოდენიმე კვლევა სხვადასხვა დროს გაკეთებული, რომელიც მიუნიშნებს, რომ მოსახლეობის საკმაოდ მაღალი პროცენტი საკმაოდ დამაჯერებლად აცხადებს, რომ იმუნიზაციას არ ჩაიტარებს. და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი შემაშფოთებელია, საკმაოდ მაღალია მედიცინის მუშაკების პროცენტი იმ ადამიანებში, ვინც ვაქცინაციაზე უარს ამბობენ. ამ ყველაფრის ფონზე ის ფაქტი, რომ დღემდე ოფიციალურად არანაირი საინფორმაციო გნებავთ ახსნა განმარტებითი, გნებავთ ზოგადად საინფორმაციო კამპანია ვაქცინაციასთან დაკავშირებით, ქვეყანაში არ არის დაწყებული, ეს საკმაოდ ჩემთვის, როგორც საზოგადოებრივი ჯანდაც სპეციალისტისთვის, მე ვიტყოდი საშიში ნიშანია. ვაქცინაციის მიმართულებით ფართომასშტაბიანი დროული საინფორმაციო კამპანიის აუცილებლობაზე ისაუბრა ჩვენთან საუბარში ასევე ჯანდაცვის კიდევ ერთმა სპეციალისტმა, აკაკი ზოიძე, ამბობს, რომ დღეს დგას ორი გამოწვევა, ერთი ეს დაკავშირებულია თავად ვაქცინის ხელმისაწვდომობასთან, ხოლო მეორე კი იმ ადამიანების ნდობის მოპოვებასთან, რომლებიც არიან, ასე ვთქვათ, ანტივაქსერულად განწყობილი ვაქცინაციის მიმართ. როგორც ცნობილია, ბოლო კვლევებით 51% მოსახლეობისა ამბობს, რომ ის ვაქცინას არ ჩაიტარებს, ხოლო 17% ჯერ კიდევ გადაწყვეტილი არ აქვს 17%-ს, რომ ჩაიტარებს თუ არა ვაქცინაციას. ჩვენ დღეს საშუალება გვქონდა თავად მოქალაქეებისთვის გვეკითხა და პირადად მოგვესმინა მათი პოზიცია, აპირებენ თუ არა ისინი ვაქცინაციის ჩატარებას. როგორც აღმოჩნდა, მათი უმეტესი ნაწილი დღეს არ არის ჩამოყალიბებული, როდესაც ხელმისაწვდომი იქნება მათთვის ვაქცინა, ჩაიტარებენ თუ არა მას. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას თუ გაიკეთებთ, მაინტერესებს? სავარაუდოდ კი. ჯერ კიდე დავაპირდები, იმიტომ რომ ჯერ არ არის სრულად ჩამოყალიბებული, ჯერ შემოტანა, მერე რა შემოვა, როგორ შემოვა და ასე შემდეგ. არის ისეთი ცნობები, გაკეთების შემდეგ თუ კორონათი არა, სხვა რამეზე უარყოფით შედეგს იძლევა. ამ მარჩელობას მეჩვენია ჩამთელა თავი და არ გავიკეთე. როგორ უყურებთ იმას, როგორ რეაქციას ახდენთ? მე ახლა ასაკოვანი კაცია 73 წელი და როგორ მოქმედებს ასეთ ხალხზე, ასაკოვან ხალხზე, იმის მიხედვით გადაწყვეტ. საწინააღმდეგო ვაქცინას თუ გაიკეთებ, მაინტერესებს. რატომ არ გაიკეთებთ? მეშინია, რა ვიცი, აბა რისი გეშინია? ვირუსს გამოსტა უნდა 3-4 წელი ჯარი, ხო როგორი მოქმედებს ადამიანისათვის, ხო შეიძლება ეს? კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას თუ გაიკეთებთ, მაინტერესებს. ერთერობით არა. რატომ არ გაიკეთებთ? ნახოთ. რა ვიცი, გადატანილი ვარ კორონა. თუ საჭირო იქნება, რა თქმა უნდა გავიკეთებ. არ ვიცი, ჯერჯერობით არ გადამწყვეტია. ყველა ქართველი, ყველა მოქალაქე ვალდებულია, რომ ასე მსგავსება აიღოს თავისთავად, რომ გამოსწორდეს ჯანმრთელობა სოფლიოში და საქართველოში. ამ თემასთან დაკავშირებით ვრცლად მაყურებელს შეუძლია ინფორმაციას გაეცნო საღამოს შემაჯამებელ საქმის კურსში, თუმცა მანამდე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ქართულმა მხარემ ოფიციალურად უკვე მიიღო დასტური და უკვე თვის ბოლოს, თებერვლის ბოლოს, ქვეყანა 29000-ზე მეტი დოზა ფაიზერის ვაქცინას მიიღებს.
მადლობა ელენე გოგუბერაშვილის ჩართვისთვის, ინფორმაციისთვის. ლევან მესკალს უბრუნდებით, სიტიმოლის დირექტორს. ბატონ ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სამცხეო ცირა ტექნიკური ხარვეზე იყო ბოდიშ გიხდით ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი კითხვა გაიგეთ თუ არა, მე კითხეთ ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტის არქონასთან ერთად თქვენ გიწევთ თანამშრომლების მიყვანა და დამატებით ხარჯების გაწევა, ასევე შაბათკვირა შეზღუდვა, ანუ ეს გახსნა დააბალანსებს თუ არა რაღაცნაირად მაინც ხარჯებს, როგორია ბიზნეს მოლოდინი? რა თქმა უნდა ძალიან დიდი ხარჯია და ძალიან დიდი ლოჯისტიკური პრობლემაა საზოგადოებრივი ტრანსპორტის არ გახსნა, თუმცა მე ამას მაინც უფრო გზელოდენ პერსპექტივაში უყურებ, რომ რამდენად ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას და ხელს შეუშლის თუ არა ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი გზელოდენ პერსპექტივაში უფრო შეიძლება უფრო დიდი პრობლემები შექმნას საზოგადოებრივი ტრანსპორტმა, თუმცა ამას შემოსავლების და ხარჯების კუთხით უფრო არ უყურებთ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ამ ეტაპზე ხარჯი ბეროთ უმეტი გვაქვს ვიდრე შემოსავალი. აქ ჩვენი უმთავრესი ამოცანა როგორც უძრავი ქონების პატრონების ასევე რიტეილერების არის ის, რომ რაღაცნაირად ეს სექტორი არ ჩამოიშალოს და ბაზრიდან არ მოხდეს ბრენდების გადინება. რა შემთხვევაშიც ფიზიკურად მათი უკან შეობრუნება კარგა საკმაოდ თანხებთან არის დაკავშირებული და თან რაღაც პერიოდის განმავლობაში ფიზიკურად არ გამოვა. ანუ ამ გადაწყვეტილებით, რაც თევერლან გახსნას უკავშირდება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბრენდების გასვლის, ასე ვთქვათ, საშროება უკვე აღარ დღას ქვეყანაში, იმიტომ რომ იყო რამდენიმე ბრენდი, რომელსაც დატოვა ქვეყანა, მათთან მუშაობა საკმაოდ რთული. ანუ ამ რისკის წინაშე აღარ ვდგავართ. თუ გავიხსნებით და შევძლებთ ოპერებას და თუ მათ დავანახებთ, ძალიან დიდი სამუშაო გავწიეთ და ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, სანამ დაკეტილები ვიყავით იმაზე, რომ აი ახლა გაიხსნება და ბრენდ პარტნიორებთან ურთიერთობა ერთ-ერთი ძირითადი ის იყო რა სამუშაო ჩვენთან. ისინიც ელოდებიან, უყურებენ პროგნოზებს, თქვათ როგორი პროგნოზი იქნება. რა თქმა უნდა, მათაც ესმით, რომ პანდემია და ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა რთულია, მაგრამ მაინც ჭირდებათ რაღაცა მოკლევადიანი გეგმები მაინც იმისთვის, რომ განსაზღვრონ, დაგეგმონ, თქვათ იყო საუბარი იქ რამდენიმე ბრენდი აპირებდა, რომ 6 თვის განმავლობაში გავალ თქვათ ბაზრიდან 6 თვეში შევხედავს როგორი სიტუაცია იქნება და უბრუნდები, თუმცა ამ ეტაპამდე. კიდევ ერთ ტექნიკური ხარვეზე, თუმცა ლევან მესხელმა ალბათ მოასწრო ჯამში კითხვაზე პასუხის გაცემა. ლევან მესხელს მასპინძლობდით, სიტიმოლის დირექტორს, საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. დღის ამბები გელი ტევა პირველზე 18 საათზე, რომელსაც დიანა ტრაპაიძე გაუწყობდა. ნახვამდის.